Septembrie este astăzi și viitorul გამოფენის გამართვას, მაგრამ გვითხრეს, რომ სამწუხაროდ ვერ გამონახეს ამისთვის შესაფერისი ადგილი. Წერალთა სახლის უარი უკრაინულ ორგანიზაციას. Ორგანიზაცია სვიტანოკის დამფუძნებელი კატერინა კოზაკი გვიდასტურებს, რომ წერალთა სახლში ორჯერ გამოფენა გამართეს, მაგრამ მას შემდეგ, რაც ახალი დირექტორი კეთევან დუმბაძე დაინიშნა ხელმძღვანელად, სვიტანოკს თანამშრომლობაზე უარი უთხრეს. Სვიტანოკი, რომელიც უკრაინულად განთიაც ნიშნავს, საქართველოში 2017 წელს დაარსდა, თუმცა რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ ომის პარალელურად აქტიურად ეხმარება ჩვენს ქვეყანაში მყოფ უკრაინელ დევნილებსა და უკრაინის კულტურის პოპულარიზაციას ეწევა. Iulisia de augustoși ori გამოფენა გვქონდა მწერალთა სახლში. Ამის შემდეგ ჩვენ ვეღარ შევთანხმდით პარტნიორობის გაგრძელებაზე. Ახალი დირექტორის მოსვლის შემდეგ წერილი მივწერეთ მწერალთა სახლის ოფის პარტნიორობის გაგრძელების შესახებ და გარკვეული პერიოდის შემდეგ მათი სამსახურიდან შეგვატყობინეს, რომ სამწუხაროდ ვერ გავაგრძელებთ თანამშრომლობასო. Ამის შესახებ ჩვენ სატელეფონო საუბრისას გვაცნობეს, მაგრამ რა გახდა უარის მიზეზი არ ვიცით. Რაც შეეხება დროშას და გერბს, შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ გამოფენის დროს დროშა და გერბი გამოფენის ნაწილი იყო, მისი დასრულების შემდეგ კი წამოვიღეთ. Ratom utkhra ukrainul organizatsia suari mtseralta sakhlma. Amis gasarkvevat chven adgilze mivedit da gvindoda ketevan dubadzes piradat chevkhvedrodit. Datsom shenobashi shesulis ukhleba ar mogtsa mogvianebit tavat ketevan dubadzes. Telefonit daukavshirdit. Kartuli otsnebis qopili deputati ambobs rom momkhtari sitsruel da mtavarar khsvtkhovs gavarkviot. Misma romelma tanamshromelma utkhra uari svitanoks gamopenis gamartvaze. Abotajniki viratsam khavs akimtero. Scarfi țările ce m-am de armosula. Dar e saris specialul ăsta ca că te pui, la mine, mă gavar cu el. Dar talian seriosul ăsta, dar și m-a se tadamian, s-a zis de gav, ca că te poti schihti. Mă gram, talian tot ca gamir cu el, vin ca că te ești. Mereu că gagir cu el, ca nu te ești. Cu el nu da gavar cu el, cu el sam sahuridan, vin da ure, am organizația. Mă gavar cu el, mă gram, mă gamozie va unde ceva, dar o da mere mocță interviu. Ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატისგან განსხვავებით საწინააღმდეგოზე მეტყველებს ფაქტები. Წერალთა სახლის უარის შემდეგ უკრაინულ ორგანიზაციას გამოფენა აღარ გაუმართავს. Ეს არის მეგობრებისა და საკუთარი ქვეყნის ღალატი. Ასე აფასებენ მომხდარს ხელოვანები და ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ პრორუსული პოლიტიკისთვის და ანტიუკრაინული ქმედებებისთვის პასუხი უნდა აგოს. Მაშინ, როდესაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, უკრაინის მოქალაქეები ერთობლივად ვებრძვით რუსულ ოკუპაციას და ჩვენ შორის მეგობრული კულტურული თანამშრომლობა და ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად უნდა გაამრავლდეს და გაძლიერდეს, ამ ფონზე აი ესეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომ უარი უთხრა ორგანიზაციას, რომ ჩვენს ქვეყანაში უკრაინული კულტურის პოპულარიზაციას ეწევა ახალგაზრდებში, ჩვენს მოქალაქეებს შორის, ძალიან სამარცხნო და მძიმეა. Galati care am colapsat, ra, ai gasacirșii chavarni la dami astan, șens, șens modzmes, ai gasacirșii ro mi-a toibda, uprosorit, ai vint chag do gasacirșii mi spăr să rămgă dacvali, să am asez cu iară. Nu este ca Matias, magalate ubrivi, politica mea armi, este madga narunda gagi clindes, nu dira halchurat fiu, ca virus cichli satcani arari, să am șent cuva. Și cartelos egrețo de buli cheli suple baris, rusetis marionete bi, la cartelii halchi aris, absolut urat swagan, swari alubași da swagan, mi-u divarte, vindarul zavuban, obțeli ce nisque pana echitken. Mașem de greț pact, itm tavari arhida interesta, se ralta sah, smouția, mumhtar zeria kireba moehtina. Irkvevarum, ketevan dumbazis davale, bitm se ralta sah. Organizația სვიტანოკს დაუკავშირდნენ და დაპირდნენ, რომ თანამშრომლობა გაგრძელდებოდა. Თუმცა კონკრეტულად როდის და რა ფორმით მოხდება. Უკრაინული საქველმოქმედო ორგანიზაციისა და მწერალთა სახლის თანამშრომლობის გაგრძელება ჯერ არავინ იცის.